მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მე და თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, სალვადორ დალის ტარო. სალვადორ დალის ტარო, ეს იქნება ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში და თქვენ იცით ეს რასაც ნიშნავს, თქვენი ჩართულობით, თქვენი ჩართულობით მოკლედ მოხდება ეს საჯარო გაშლა. Თქვენ აირჩევთ რომელიმე არკანს, ასე ვთქვათ, ჩაუთქვამთ რომელიმე არკანში თქვენს ჩანაფიქრს, თქვენს ოცნებას, თქვენს ფიქრს, რაც გინდათ რომ მოხდეს, რაც გინდათ რომ განხორციელდეს და ნახოთ აბა რა პასუხები იქნება, ხო? ტარო სალვადორ დალის ტარო გაიშლება რამდენ პოზიციად იყოს? Მოდით, 6 პოზიცია. მშვენიერია, ხო? 6 პოზიციად, 6 ადამიანს გასცემს პასუხს. Არა მარტო 6, ვისთანაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, აი მისთვის იქნება ეს პასუხები. 6 პოზიციად, 6 ვარიანტი იგივე. აბა ვნახოთ. Და საუბარი გვექნება, ესე იგი, როგორც გითხარით, თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივაზე და გაფრთხილებები, წყალქვეშა დინებები, რა უნდა გაითვალისწინოთ, სამყარო რას ითხოვს თქვენგან. Მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიიღეთ მონაწილეობა ტრანსცენდენტულ თამაში. Შეიძლება ძალიან გამოგადგეთ, შეიძლება ძალიან წაგეხმაროთ ეს ინფორმაცია. Რაღაც სიტუაციაში, მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ. Აღარ გვინდა ეს ბევრი საუბარი, გადავიდეთ საქმეზე. 1 2 3 როგორც გითხარით, 6 პოზიცია იქნება, 6 ვარიანტი იგივე. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. მეექვსე. აი ნახეთ. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება რომელიმე კარტისკენ. Შეგიძლიათ ორ კარტზე ჩაიფიქროთ, შეგიძლიათ ყველაზე ჩაიფიქროთ. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე. Და ჩაიწერეთ ფურცელზე, რომელ კარტში რომელი სურვილი არის ჩადებული, რომ არა გერიოთ მერე. შეგიძლიათ ერთი რომელიმე კარტი ამოირჩიოთ და იმაზე ჩაიფიქროთ. Მოდით მოგცემთ რაღაც რამდენიმე წამს, რომ ჩაიფიქროთ. Საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ რამხელა ყურადღების კონცენტრაცია ხდება ამ არკანებზე, ხო? Რამხელა ენერგია მოდის ინფორმაციის სახით. Კარგით, დავიწყოთ, ხო? Პირველი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, ნახოთ აბა. ვინც აქ ჩაიფიქრეთ? აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, როგორც ეტყობა თქვენ, ჩაფიქრებული გაქვთ პირად ურთიერთობაზე. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახეთ. ძალიან ისეთი დამძიმებული სიტუაცია პირად ურთიერთობაში, როცა ქალის სურვილია იყოს ისე, როგორც მას სურს, მაგრამ წინააღმდეგობებია, გესმით? ძალიან ძალიან ბევრი წინააღმდეგობებია. Თითქოს სამყაროც არ უწყობს ხელს. Რაღაც ესეთი ის არის, განვითარება სჭირდება, იცით? აი ამ სიტუაცია ჩაშვებულია, მოკლედ ჩაშვებულია სიტუაცია, რაღაც განვითარება სჭირდება. Არა და განვითარება ძნელია, დაწყებით დაიწყო, მაგრამ განვითარება არ აქვს. Მოდით ნახოთ, რას გირჩევთ ტარო თქვენ ამ შემთხვევაში. Რას გირჩევთ? აი ვისაც ახლა მიესადაგა ახლა ეს ინფორმაცია, ხო? Რას გირჩევთ ტარო თქვენ?
რას გირჩევთ, ისევ ვაგრძელებ სალვადორ დალის სტაროს გაშლას. Აქ ჩანს პიროვნება, ფლირტით. Მისი გრძნობები რჩება ძალაში. Არის. Აქვს გრძნობები, თქვენს მიმართულ ტოლვა აქვს მას. Მაგრამ რა ვუყოთ იმ დაბრკოლებებს, იმ ბარიერებს, რომელიც არსებობს. Აბა თქვენ როგორ ხედავთ? Თქვენ აქ ჩანხართ სევდაში. Აბა ვნახოთ აქ როგორ ჩანხართ. Აი აქ ჩანხართ რაღაც ისეთი პერსპექტივა გაქვთ, თითქოს აი იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ, იმიტომ რომ თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, რომ აი ეს გრძნობა, როგორც დაიწყო ეს ურთიერთობა, რომ აი ასე დამთავრდეს. Gakt თქვენ რაღაცის იმედი და მართლაც არის იცით პერსპექტივა, იმიტომ რომ აქ ყველაფერი არ არის დამთავრებული. Არ არის აქ ყველაფერი დამთავრული, არის აქ რაღაცა პერსპექტივა, შანსები, არის რომ ეს განვითარდეს, გაცოცხლდეს ეს ურთიერთობა, გამოსწორდეს რაღაცა სიტუაცია. Არის აქ შანსი. Ეს პირველის პასუხი. Შემდეგ მეორე. Მეორე, ვინც ახლა ჩაიფიქრეთ, აი აქ თქვენი რაღაცა ჩანაფიქრი, ხო? თქვენი ფიქრი, თქვენი სურვილი. Ეხლა აქ ჩანს ასეთი სიტუაცია, ენერგეტიკული ქანქარების მსხვერპლი ბრძანდებით, ეგრეთ წოდებული დემონი, ხო? Ადრე დემონებს ვეძახდით, ეხლა უკვე ეზოთერიკაში შემოვიდა აი ასეთი ტერმინი, ენერგეტიკული ქანქარა. Კი ბატონო, თქვენ იმყოფებით ანკესზე წამოგებული, ამ ენერგეტიკული ქანქარას ანკესზე და თავს ვერ აღწევთ. Აი მაგალითად მინდა მაგალითად გითხრათ, აი ნარკომანი მაგალითად, ის არის წამოგებული ნარკოტიკის ანკესზე, ხო? Და თავს ვერ ანებებს. Ну, რაც გვიმორჩილებს, ის არის ჩვენთვის ენერგეტიკული ქანქარა. თქვენ ამ შემთხვევაში გიმორჩილებთ აი ეს სიტუაცია, ან ეს ვიღაცა, ვინც გიქმნით აი ამ სიტუაციას, რომ თქვენ იყოთ დამორჩილებული აი ამ სიტუაციაზე, თუ შეიძლება ამ პიროვნებაზე. Თვითონ პიროვნებაც, თვითონ პიროვნების სულიც არ არის მაინც და მაინც სუფთა და თქვენც მიყვებით მის ნაბიჯებს. თვითონ სად დგას ნაბიჯებს მეგონი ხედავთ, ხო? წინ ვერ იყურება ეს ნაბიჯი, ეს ადამიანი. წინ ეს ადამიანი ვერ იყურება, რაღაცა სიცარიელია, ვერაცნობიერებს ამ ნაბიჯების შედეგებს და თქვენც მიყვებით მას. აი ესეთი სიტუაცია, ჩემო კარგო. Დაბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო. Რას გირჩევთ ტარო ამ შემთხვევაში? Სურვილი არის, დიდი სურვილი, მაგრამ ამ სურვილს საით მიყავს ეს ორი ადამიანი. Მე მგონი ხვდებით თქვენ, რომ ამის იქით უკვე საყრდენი აღარ არის. Და ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო თქვენ. Ამ სიტუაციაში დარჩენას თუ გასვლას. Შევხედოთ გასვლას. Რა თქმა უნდა გასვლას. თქვენ გირჩევთ ამ სიტუაციიდან გასვლას, იმიტომ რომ სამყარო თქვენზე ზრუნავს და შეიძლება ძალიან ძალიან დროულია აი ეს გაშლა, ეხლა ვინც მიყურებს, მე შეიძლება ძალიან გენიშნოთ ეს ინფორმაცია, როგორც მაშველი, აი ესე, როგორც ხსნა თქვენი სულის და აი თქვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, გადამრჩენელი აი ეს ინფორმაცია. Კარგით, მესამეზე გადავიდეთ. მესამე. აქ არის რაღაც ლოდინის, მოლოდინის რეჟიმში ხართ თქვენ, რაღაცას ელოდებით, რაღაცის იმედი გაქვთ. იმედი გაქვთ, რომ აი ეს არის დაიწრება საქმე, აი ეს არის გამოფხიზლდება და ეს არის მიხვდება. ხო, რაღაცა სიტუაციაზე, შეიძლება რაღაც პიროვნებაზე, აი ახლა მიხვდება, აი ახლა გააკეთებს, აი ახლა გადადგავს ნაბიჯს. მოკლედ ხართ თქვენ მოლოდინის რეჟიმში. აბა ვნახოთ ერთი პერსპექტივა, როდის დაადგება საშველი ამ სიტუაციას. თქვენ უფრო ხართ როგორ დამკვირვებელი მოლოდინის რეჟიმში. აბა ვნახოთ. Молодинис режимში. Ицит ჯობია რომ თქვენ იმოქმედოთ მაინც თქვენი ნაბიჯებით, თქვენი კურსით, თქვენი გზით იმოქმედოთ და ნუ იქნებით ნუ რა ვიზე დამოკიდებული. აი ნახეთ, რომ არა წინა აღმდეგობა ვიღაცა ქალბატონის მხრიდან, ქალბატონი რომელიც ქმნის რაღაცა ისეთ სიტუაციას, დამაბრკოლებელ სიტუაციას, რომელიც აი როგორ დაბრკოლება, ისე გებლანდებათ ფეხებში.
აი ამასთან დაკავშირებით, აი მოლოდინის რეჟიმში რო ხართ, რო რაღაცა გინდათ, რომ ისე მოხდეს, როგორც თქვენ გინდათ, გიშლით მოკლედ აი ეს ქალბატონი ხელს. თქვენ და აი ეს ქალბატონი ერთმანეთის მიმართ ზურგით ხართ შექცეული. თქვენ უფრო როგორ გითხრათ, თქვენ პოზიტიურად ჩანხართ ამ სიტუაციაში, მაგრამ ეს ქალი მტრულად ჩანს. ხო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Შემდეგ გადავიდეთ შემდეგ მეოთხეზე. Რა შეეხება აი ამ სიტუაციას? Აქ არის სიტუაცია, სადაც ძალიან კარგად იმუშავებს დიალოგი. დიალოგი, დიპლომატიური მიდგომა, დაყვავება, მოთმინება, კომპრომისი, სიყვარული, პოზიტივი. გესმით? აი ყველაფერი, რაც არის მაამებელი ადამიანისთვის. Თქვენ გამოგადგებათ ეს როგორც იარაღი აი ამ სიტუაციაში, რომ გამარჯვებული გამოხვიდეთ. აი ეს არის მეოთხე. შემდეგ. ვისაც აქვს ჩაფიქრებული აი აქ. აქ ჩანს თითქოს წყვილია ესე მოწყენილი. და თქვენ ჩანხართ აქ მარტო და დარდი გაქვთ რაღაც აი თქვენს პირად ურთიერთობაზე კონკრეტულ პიროვნებასთან. Dardi, რომ ისე არ არის საქმე აწყობილი როგორც თქვენ გინდათ. Ჩანხართ მარტო, მოკლედ აი ამ სიტუაციაში ვნახოთ აბა პერსპექტივა, მე გამოსწორებისობა, ურთიერთობის სიტუაციის გამოსწორების პერსპექტივა ვნახოთ. თქვენ წინაშია სალვადორ დალის ტარო. სიტუაციის გამოსწორება. აი აქ შანსი გეძლევათ თქვენ. შანსი გეძლევათ, რომ იაქტიუროთ, არავითარი უკან დახევა, არავითარი შიში და მორიდება. თქვენ თუ გინდათ, რომ ამ სიტუაციაში გამარჯვებული გამოხვიდეთ, მაშინ უნდა იაქტიუროთ. უნდა ჩაეჭიდოთ აი ამ რაღაცა, რო იტყვიან, უპირატესობა გაქვთ, გესმით? უპირატესობა, რომ გამოიყენოთ აი ეს შანსი. თქვენ შეგიძლიათ. მშვიდობიანად, კომპრომისის გზით. Შემდეგ მივედით მეექვსემდე. ოფ, რა მაგარი კარტი ამოვიდა. ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აი თქვენი ჩანაფიქრი ტუზის კვერთხები ამოვიდა. უეჭველი ასრულება, ტუზის კვერთხი, ეს არის ენერგია, მხნეობა, მიზანდასახულობა, მიზანმიმართულობა, ჩანაფიქრის ასრულება. Და აი მეტი რა გითხრათ, აქ ეს არკანი, ეს კარტი ეხება არამარტო პირად ურთიერთობას, არამედ კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, საერთოდ ყველაფერს, რაზედაც შეიძლება ადამიანმა ჩაიფიქროს. იმიტომ რომ ტუზია, ხო? უმაღლესი არკანია და თან მით უმეტეს კვერთხები. კვერთხები ტაროში არის ენერგია. ნახეთ როგორი გაფოთლილია, ხედავთ? გაფოთლილი, იმიტომ რომ თქვენი ჩანაფიქრი ისხავს ნაყოფს, იზრდება და იფოთლება, ვითარდება. Da, amas თქვენ დაინახავთ, როგორ განვითარდება ეს ყველაფერი და ამ შედეგით იქნებით კმა ყოფილი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და დიდი მადლობა, რომ მიიღეთ მონაწილეობა. Ეს იყო ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში, რომელიც თქვენს გარეშე რა თქმა უნდა არ მოხდებოდა და არ მოხდება. ესეა, თქვენი ჩართულობით ხდება ტრანსცენდენტური თამაში კარტში. Da, თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინა თითოეულ კარტზე თქვენი რომელიმე რაღაცა სურვილი და მე ვფიქრობ, რომ დამაკმაყოფილებელია ყველა, თუ არ ჩავთვლით აი ამას, რომელმაც მოგცათ უფრო მეტად გაფრთხილება, რჩევა, აქაც გაფრთხილება და რჩევა და დანარჩენი უფრო, მე მგონი, უფრო პოზიტიური იყო, კი. Და თქვენ უნდა იაქტიუროთ. Zogadat თქვენ უნდა იაქტიუროთ გონივრულად, პოზიტივით, სიყვარულით და წინდახედულად. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ და დიდი მადლობა ამ ჩართულობისთვის, რომ თქვენთან ერთად ვიყავით დღეს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწკაპეთ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, რომ აი ამ ინფორმაციამ, ამ რჩევებმა ძალიან ზუსტად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში და გამოგადგეთ.
Radcam unde titlurile like-i tăcuni, zâlim șnulovaniat arostuiș, cei tăi sucurt să motivaționat aros arhist armateba ganvitare bistvis. Rom, idev da idev șelslot aiese, eset nairat aros gâșla săjaro gâșlebi. Răcirea personalurat aros gardis gâșlis psurul tătuiș, șegăxenet. Cemst telefonis numers, hutit schrat schra, hutit schvidi schvidi, sami otri sami, vimeorb. Хути цхра цхра, хути швиди швиди, сами отхи сами. Дамирекет, дами месичет, давткват дрос сати, да ткуэнтуиз гавшалот таро. Ткуэнсаве шегитхвебзе, ткуэниве чартулобит. Ткуэникнебит шем китхвели. Дасуав шегитхвас, миигэвт пасухс. Ткуэнс твалзин амовигэ барганев, ткуэнс твалзин гаишлеба таро. Ასეთ ნაირად შემოკარგებო, დასრულდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გასვლა, ტრანსცენდენტული თამაში და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.